პანტუკები ჩართა და ეს მე ავარჩიე ესეთი ლამაზი ფეხსაცმელი ავარჩიე სკოლაში რო წავალ, ძალიან ლამაზი უნდა ვიყო. ეს კაბა უნდა ჩავითვლო სკოლაში, ან თეატრში ჩავიცვლ, ან სასეირნოდ რო წავალ ჩემ დაქალებთან და მეგობრებთან. ეს შანთა მჭირდება რომ დაქალებთან გავიდე და ან ტელეფონი ან მაკიაჟი ჩავდო რომ დამჭირდეს. ყველამ დიდი მადლობა ეს ულამაზესი საჩუქრები და კაბები რო გამომიგზავნა. გაგვიჯდი ესეთი ლოგინი არასოდეს არ მინახია. ასე რბილად და პრინცესულად დავიძინებ. ეს არის ჩემი ახალი შკაფი და აქ ჩემ ლამაზ ტანსაცმელებს დავალაგებ. ეს არის ჩემი მაგიდა, ძალიან კომფორტულია. დედიკო სოსით რომ მომიხარშავ შევჭამ. ძალიან გახარებული ვარ ამ ყველაფრით და ძალიან მომეწონა ეს სამჭმელები. დღეს ვართ ძალიან ბედნიერები, რათა მივიღეთ ძალიან ბევრი ნივთი და ვართ ძალიან გახარებულები, მე და ჩემი შვილები. მადლობა თითოეულ ადამიანს, მადლობა ფონდს ესეთი გახარებისთვის. უფლიდან დალოცვილები ვიყავით ყველა თითოეული ადამიანი. როგორ შენამატებო, შუა გაგიშლიდით მეფსაო. როგორ შენამატებო, შუა გაგიშლიდით მეფსაო. მადლობა უბრალოდ ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჩვენი გაჭირვება მიეტანა გულთან. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენი გახარება შეძელით. ერთადერთი ტკივილი ჩვენში რაც არის, ჩემი შვილების ჭერია, რომელიც ჩვენ არ გაგვაჩნია. არ ვიცით როდის, როგორ, როდის მოგვიწევს ქუჩაში გადასვლა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.